Automobilele romlepsat tkuen akhla kadrshi khedavt Kobuletis kulturis tsentris tanamshromlis da amave samsakhuris kontraktor Indmetsarmis sakutreba. Istoriul tsikheze gacherabuli ert-erti automobilis mplobeli Diana Vasadze ambobs rom man transporti territoriaze unebartvod sheiqvana da mosaludnel shedegebze ar ufikria. Igi ganmartavs rom kanondargova mizan mimartula darchaudenia da automobili aghnishnul territoriaze musikaluri instrumentebis akhlos mitanis miznit sheiqvana. Misi mtkitsebit akrdzalbis shesakheb tsikhismetvalqures mititeba ar Alian dite poți să vătii upurile scovlisă. E clar că tu nu pam dana, scovlis romarun da momi, cona manca na magram. Imis gamaro tehnicura tam bunici baz, mivem sahure bi organize ba, tehnicura bxare bi, purset isragat sa. Zalian manca nashi beuri ragat. Ise tine imis kundar mindo da axlos mosul gavrat chile ba. Si martle gisat administrație, sertu ta art gaubt chile bi, vat xesuai tunda tertine shenishna moit sat xom, me raziala barake tautsli de gola persa kuda, ise kanda vagane bi manca nas. Საპირისპირო სამტკიცებს პეტრას ციხესიმაგრის მეთვალყურე. მერი მჟავანაძის განცხადებით, ციხის ტერიტორიაზე ავტომობილების შეყვანა დაუშვებელია. იგი აქვე განმარტავს, რომ ავტომობილების მფლობელები აკრძალვის შესახებ გააფრთხილა, თუმცა უშედეგოდ. ამას მითითება არ უნდა ჭირდებოდეს, რომ ძეგლის ტერიტორიაზე მანქანაც ერთად არ უნდა შემოდიოდნენ, მაგრამ დღეს ახლა გამონაკლისი ის იყო, რომ ღონისძიება და რაღაც აპარატურა ჰქონდათ ამოსატანი და რაღაცები. ამასთან დაკავშირებით ამოვიდნენ, მაგრამ როგორც ხედავთ, მანქანები მაინც დგას და Razumebi gătărit, admiți. Razume, ce mi-ți lei, chiar rugăvătar. Om magali, te tai raunda, ucnat. Miti te bătu mi-ți. Miti te bă, mi-i vedeți. Magram ai. Miti te bă, chiar dantar de vagoniștii bă, de ce ai ucnat cam. Ძეგლს, რომელსაც თავისი მნიშვნელობით საქართველოში ანალოგი არ აქვს, მასზე ავტომობილებით გადაადგილება ყოვლად დაუშვებელია. Ასე აფასებს ფაქ საჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს უფროსი ბიძინა აფხაზავა. Ეს არის ძალიან აღმაშფოთებელი ფაქტი, ეს არის უდიდესი კანონდარღვა, რომ ასეთ მნიშვნელოვან ისტორიულ ძეგლზე, რომლის ანალოგია საქართველოში არც არის, შედის მანქანები. ისტორიული პეტრას ციხესიმაგრე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ბალანსზეა. რა რეაგირებას მოახდენს უწყება აღნიშნულ ფაქტზე, ჩვენთვის უცნობი დარჩა. სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს დღის განმავლობაში ვერ დავუკავშირდით. საკითხზე დღეს განმარტებები არ გააკეთეს ციხეზე მყოფმა ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლებმა.